მოგესალმებით ბარსელონიდან. მე ვიმყოფები აეროპორტის საფეხბურთოში. ძალიან מחარებს ხოლმე, როდესაც ადამიანები ხელების დაბანის შემდეგ შარვალზე იწმინდავენ ხელებს, იმიტომ რომ ნაკლები რიგია საშოპთან. მე თქვენ დღეს გაგაცნობთ იმ აპლიკაციას, რომლის დახმარებითაც მე მსოფლიოში ყველაზე დაბალ ფასში ვყიდულობ ბილეთებს, ყველა მიმართულებით. ამ აპლიკაციამ მოიცა საშუალება, რომ სულ რაღაც $700-ად მე 18-ამდე გადაფრენა შევძლებ. ეს აპლიკაცია არის Sky Scanner-ი და ეს აჯამებს მთელი საძიებო სისტემები, რაც კი არსებობს, დიდი საძიებო სისტემები მსოფლიოში, მათ მონაცემებს და ყველაზე დაბალ ფასს გთავაზობთ. ხსნით აპლიკაციას Sky Scanner-ს, შემდგომ ვაჭერთ ფრენების განყოფილებას, ვირჩევთ ქვეყანა საიდან გვინდა, ამ შემთხვევაში ბარსელონა გვინდა, თქვათ, ნახოთ სხვა ქვეყნებში ყველაზე დაბალ ფასად საჩეგულია წასვლა. ამ გრაფაში ვწერთ ყველგან, რომ ჩვენ გვითხრას ყველაზე დაბალ ფასი რომელ მიმართულებაზეა. ვირჩევთ თარიღს, მაგალითად 24 აგვისტო ავიღოთ და პროგრამა გვიგდებს ყველაზე დაბალ ფასიან მიმართულებებს. ну в შემთხვევაში ავირჩევთ Марокко 46 ლარიდან. შეგვიძლია როცა შევდივართ იქ გვიჩვენებს ქალაქებს, სადაც არის ყველაზე დაბალი ფასი. ვირჩევთ თქვათ 46 ლარიან ვერსიას Оуджас ქალაქში და უბრალოდ ვაჭერთ ფასს, რომელიც მოგეწონება 46 ლარი, დავაჭირეთ კიდევ ერთხელ და აქ ამოგვიგდო უკვე ყველაზე დაბალ ფასიანი ვერსია, რომელიც საიტს აქვს და ამ შემთხვევაში Ryanair-ს ვაჭერთ Ryanair-ს და ამ საიტზე გადავყავართ უკვე, სადაც ჩვენ შეგვიძლია უშუალოდ ბილეთი შეძენა. ну ბილეთი შეძენა ძალიან მარტივად ხდება, იქ შეავსოთ თქვენ სახელი და გვარს, იმეილს, საბარათო მონაცემებს და თავისუფლად შეიძენთ ამ შემთხვევაში 15 ევროში ბილეთს. ეს არის ყველაზე მარტივი ვერსია ბიუჯეტური მოგზაურობისთვის.